ისრაელმა হামასის წინააღმდეგ საომარი მოქმედებები განაახლა. მანამდე ისრაელი კონფლიქტის მოგვარების მიზნით ეგვიპტის მიერ ღაზასთან ზავის შეთავაზებას დასთავხდა. თუმცა হামასის შეიარაღებული ფრთა აცხადებდა, რომ ზავზე თანხმობა დანებებადს ჩაითვლებოდა. ამიტომაც ისრაელის მიერ ცეცხლის შეწყვეტის მიუღებლად დაჯგუფება სარაკეტო თავდასხმებს კვლავ ახორციელებდა. ისრაელის თავდასხმის განხადებით სწორედ হামასის მიერ 6 საათიანი ცალმკრივი დარტყმების გამო ისრაელმა ღაზის სექტორში ოპერაცია განაახლა. ეგვიპტე შეთავაზება זავი შესახếp ამერიკის პრეზიდენტი ბარაკობამა გამოეხმაურა. People here in the United States care deeply ჩვენ მოხარული ვართ ეგვიპტის შეთავაზების გამორათა შეგდეს זავი დაპირისპირებულ მხარეებს შორის. იმედი გვაქვს მშვიდობა დამყარდება რისკენაც ასევი სწრაფვით. კონფლიქტი უკვე მერვე დღეა გრძელდება. ოფიციალური паლესტინის ცნობით, სულ ცોთა 192 ადამიანი დაიღუპა. ღაზის სექტორში ისრაელის მხრიდან საომარი ოპერაციის დაწყების მიზნეზე მისის სამხედრო რეგიონების დაბომბვა გახდა. 7 ივლისს ისრაელის ხელისუფლებამ ნება დართო арმიას হামასის მებრძოლებისთვის საпаსუხო ცეცხლი გაეხსნა. კონფლიქტის ესკალაცია ისრაელის სამი მოქალაქის გადაწებით და მკვლობით დაიწყო, რომელსაც საпаსუხო უცნობი პირების მხრიდან паლესტინელი араსულწოვნის მოკლამოხვა. হামასმა паლესტინელის რომ lốiაში ისრაელი ჯარისკაცები დაადანაშაულა და მათ შურისძიებას დაპირდა